ტარა-ტა-ტა-ტა სოლ. Shit. ბატონო! ბატონო ქულმასტერო, მუშაკა! ხო გეუბნებით არ ვარ ეს მუშაკი კაცო, რა შემტყენით? ქიპო კლანუძი ქვია. თქვენ თუ მიტო დასვით კაცო, მე კულმასტერი ვარო, აი ტრაკითო დაუკარით ბული ბულიები. ტრაკითო კაცო, ეხლა შენ ო კაი კაი, მაშმუკე. ო მაშმუკე გელოდებათ. დამეძრა. აბა გაგიჟებულია. კარგი გააჯვი. შანია. ზარი სად არის თქვენ მოგიტყ? Shit. მე მიყვარს მუშაკი. არ ვიცი, მუშაკი არ გინდათ რა? მუშაკი. რა გაშმურქებს მერე? ო შეყლე ხო არ. რა გინდა ბიჭო, რა შემშავ? რა ის მუშაკი? მე მუშკარქი ბიჭო! მუშაკი! ე აბი ვერ კაცი რო ის არ ასწავლია? მე დაუძახე ნაყინი, რა ის მუშაკი? ერთ საშოკოლადს შემთხარეთ რა. ამათ არ მინდათ ბოზები. ჭახადა სადაა? რა მინდე ამინდე პრაჭო დაბიზეკაო. ე. ძალიან მაღლერი ნახე რა. რა ვაღლებს? ხო არ გაქვს ბიჭო ეს რა გაიკეთე? ჰე მაგარი ტატუები შევთხარე. ეს რა ჩემი ყლე დაგიცვია. რა იყო პოზი ხარ? ბამ მოიმონია. აუ ერთ დღესაც აგიცარ და ყელში გადაგლეწავ ბიჭო. არ ჩამაცევდით ბიჭო, ჩავიჯვი, მოვჯვი და ეგაა რა. ბავშვები არ არიან ძმაო. კვერცხო. ერთი მუშაკი სად არის? ო, ბავშვებო, აგერა ხართ? ტანგერის რა ხდება ტანგერ? ტანგერში არ ფხილად! რა ხდება? აა უი, არაფერი, ჟიჟი ყოფილი. რას გვიხარ? მოკლედ, ჩვენთან მუშაკი დაბრუნდა, ზარს ეზერს გამთხარებული. თქვენ რო იყავით? უდია, სანია, ჩამენ ხანეს. შე ხო არა, ხო მაგკლა შე პროჭო. აუ გააჯვი რა შენი ჭირიმე რა, მაგის ტრაკი არ მაქვს. დაიჯვი ბიჭო! შეკვერცხო, პროჭო. მოგიტყან ბისი. დაურეკავ ერთი ამ პროჭოს. ჰალო. ბიჭო, მუშაკი გვეძებს, დაგვეხმარე რა. ო. კაი, კაი. გაჯვი. პროჭი. კაი, განდრონ დამანებე თავი. გამანებე თავი ახლა. გამანებე, ხო, კაი, გამანებე. მოვეთრევიო. ნე პლე. ვაიმე ჯანდაბა. აუ, ახლა ნუ მიმას სიკვდილები გეხვეწები. სად არის ზარი? სკოლის ზარი იქ იხლება სკოლაში. ზორი დაარებე, თორე ასევე. მოიცა აბა შხმე ძმაო. შენ ვერაფერი ხო არ გონია ბიჭო, ეს ბავშვები უპარატორო ხო არ გონია, შეყლეკო. შენ ჯანდაბა ხარ. მე განდრონი ვარ ძმა, გამიგე შე პროჭო. პროპლევით უანგია მიიჯვი. მე გაჯმევინე მე დედი სამოგიყანაო. ბატონებო შეთხერით. განდრონიც რეპერია, ესეც რეპერია. ხო, მერე რა ძმა? არა მეცვლებო, გამიგე, ჩამეჯვა. იქ ხელჭირის და იქ სიმღერით გადაგვეწყვიტა ეს აქაურობა და არა იმ ბოზობითა. ისე რაც პატარა ქალაქი აქაურობა გაცამყვერებს. პროჭო. What the fuck? ო, ეგრეა ძმაო, მართლა მაგარი აზრია, ჩემი გაივადირე. ეგრე არა? ეგრე ერე? სად გაქვთ? აგ გაქვთ რამე წეული ამის დედა მოდია. კი, გივიას დარბაზი გვაქვს. ხო და მაგ მოეთრევი ბიჭო. ყლეყო. იცოდე დაიჯმევი მაინც პროჭო. ყლეო. What the fuck? ეს რა ჩემი ყლე მოხდა? მზად ხარ ძმა? კი, მაგრამ ეს ვინ ჩემი ყლეა ძმა? ინფო მჭირდება რომ კომენტარი შევთხარო. თან გვალვებზე გვაქვს რა. აი, წამოდი მე გასწავლი ვინ ჩემი ყლეა. ფუშ. წამო ძმაო, ქალებში გავავიარი, სანამ შევნახოთ სად. What the fuck? ფუ, ახლა ჩემი ყლე ხდება. ოც თუ დაგვაცოდე და არ შეიძლება? ხო.. მოყევა, მარა ჩემი ყლეა. მოკლედ, დოკუმენტური ფიზია წამოვიღე. დოკუმენტია რამე ნიშნებზეა ძმა? არა კაცო, რა ჩემი ყლეა? არა, დოკუმენტია, რომელიც კი ჩიპი დევს. ვიდეოები მოვთხარე ძმაო, ვიდეოებია შიგნით და მოდი ვნახოთ. ხო, მაგარი ჩიპია, იმენა 214-იანი ვორცვიანი. აი შეთხარე აბა. ვურე! დაიძახა ჭექაქუხილი, დაიბადა მათხოვარი ბავშვი. თურქმა იცოდა. თურქელებმა შეჭამეს, ტვინი ამოუცეცხლეს და კუმედში წავიდა. გაიხსნა და დაეცა მეცი. დედა მოეტყნა მას. ჯანდაბაში გზა ქონია, მარა მას ჩუსთულები ეცვა, რომელიც ეს რა ჩემი ყლეა ბიჭო. ვუტყვე მოგიტყა დედი ტრაკები, სად რატო ხვდებით ესეთ რაღაცეებში, აჰა შებროჭო. მომისმინა ერთი შებროჭო. ჯერ ეგეთი საიდან ხვდები ძმა, სად ტრაკში ვარ და სად არა ვარ. და ჯერ მეორე. იკითხე ძმა, იქნებ სადა ვარ და მოვდივარ შენთან. ტიპი ერთი მოიპირიანება გახსნის პორტალს, იმისი არ იტყვის, აი ქათამი რო შევა ძროხაში და მოდი მოდი ტრაკში შემიყავი თავიო, როგორ თვლიო ძმაო? ეგ ამბავია ზუსტად. ბნელა აქა ბიჭო, შეკლეო. აქა ბნელა ბიჭო, ბავშვები ვაქ. იქნებ ჩავიჯვავთ. იქნებ მოვფსავთ ძმა. მოდი. აი ეს ბოშვები რა შუაშია. აუ თქვენ დაიჯვი ორი წუთი შეპროჭო რა. ყლე ხარ. შენი დედა მოვატირე მე ძმაო. მე ენერგოტყლები მიყენია გარშემო თარსულაში და იქიდან არ ხვდები სად ტრაკში ხართ. ჯერ აი ეს ვერ დამიხვდით მე რომ ფასბიანი კუნჯული ვარ. შენ დაიჯვი ორი წუთი შე პატარა ბავშვო. და ჯერ ეგეთი ენა მოკეტე. თორემ მაგათი მოგიტყენე რა. აა ხო, ეგრე არის ძმაო, პროჭიკა ხარ მართლა. შეთესლო პროჭო. კლეო. ქადამას ძროხა ხარ. ხო, მაგრამ კლიზმას ვერ დაამარცხე? ხო, ხო, იმისნაირი ვარ, რა ქვია. აუ რა ქვია, ტაკაშიო თუ რაღაც ზურნა რო ქვია. ხო, ტარკანაო თუ რაღაცა მოიცა გავიხსენებ. აუ დამავიწყდა მის კვერცხი დედა ვატირე. დედა ვატირე თქვენი მე. ჰაუ მანე ესენტო. რა გავღერებს ბიჭო, ხო არა. ტიპი პროჭი. ეგრე ხვდები რა უნდა გავაკეთო და რა არა. აა, გამახსენდა. ტურუშკა ქვია. კაკაში. ხო, კაკაში უნდა ერქვა მგონი. კაი, რა კაკაში ბიჭო, სხვა რაღაცა ერქვა მაგ ბოსს. მა ის უბრალოდ კლიზმა არის ძმა. ერთხელ მაგიდაზე ეგდო. ცეცხლი გაიხსნა მის დედა ვატირე მე. დაიბადა პროჭ კლაზმი. მასზე დიდი წიგნები დაკარგულია. რაღაცები ამოხეულია, თუმცა ის ხვდებით, ადრე ნარღახში ხალხის ომი იყო. აიღეს ჯოხები და შიგ პირში თხარეს, რო გათხრილი არ ყოფილიყო. თქვენი დედა მოვტყე. ეს რა ჩემი ყლეა? სად დედის ტკნაში ვარ? ჯოჯოხე. მას განძალები ეს იყო სიკვდილის წყევის დიდი სამუტალა. ერთი ნაწილი რა მიყვარს ბუყვერები, მეორე ნაწილი ზვიგენის ხორხლი, მესამე ნაწილი რაღაც ჩემი ყლე ძალა, მეოთხე ნაწილი არის ეს ნაწილი არაა, ხა ის ხარხი პროჭია. დამძრეული ექნებოდათ ხალხს. უჩი პროჭშია. თისლო არაყრა. მე თქვენ კოდიც უნდა გითხრათ. 1 2 307 და 400. ეს კოდი უნდა გამოიყენოთ სხვაგან. თუ თქვენ ამ კოდს არ გამოიყენებთ, შანსია რა დანძრაული გვექნებოდა. კლასთან გამოიყენეთ ეს დედააფეთქებული კნუზი და ეგაა რა. და შენ რა ვერ დაამარცხებ კაცო, შენ თვითონ მაგ დედამოტყნუსა. ო მოჯვირა! რასაც გეუბნები ის გააკეთე, მეთქი შეყლეო. წადი და ეს კოდი უთხარით მეთქი 4 5 7. იმისნაირით არა ვარ, რა ქვია იმ დედამოტყნულს. ისევ დამავიწყდა შენს გამო შეპროჭო. ნოიცა უნდა გავიხსენო ამის დედამოტყან მე პროჭო. აუ ხაინდახი ბეჯი აუ იმისავიდა ვარ, რა დედის უნდა ქვია. აუ ხახა? არა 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 არა. ხახა? აუ რა პროჭი ხარ რა. აა ხო ისა ქვია, რა ქვია? კაკაში ქვია, კაკა ქვია. კაკაში რა? აუ ისა ქვია, რა ქვია, კაკაში. ხახაში გატაკე. მოდი გააჯოთ აქედან რა თქვენ პროჭებო. ხან ჩვენ დაარსვით ცოტა ხანი. თუნდა იცოდა რო ყურებში ყრე ქონდა გაჩერილი. გახსნა პროჭი. მერე ის ყლე შევიდა დარბაზში და მოჯვა, თან იმ ხელაზე მოჯვა, რომ ხალხმა სუნი იყანოსა და დედამოუტყნა იქაურობას. ტირილით გასკდა ხალხი, ეს რამ ხელა მოკურკლეო. მე ყლეში წავალ. კაი მივთხრი. არა, არა, იყო ეს. არა კაცო, გამოგთხრება ეგ რაღაც ხლეები. მიდი. კაი ძმა, მერე გავალ გე. ჰანიე, ჰანიე, სატრაქში ხარ ბიჭო? აა ფუ, კითხავი. გარბოდა. ვაიმე ეს რა ყლეა ჩემი დედამოტყ. აა ბროშ, რა? ბიჭო! დედამოუტყნა. ფუ. ჩემი კაი რა, ატარაკებთ თქვენ. წამო. ბიჭო, წინა ბიზნესზე ხო გითხარ შეყლეო. რა? რა გინ რა მინდა და შეპროჭო. მაჯიკას რაზე ებლატავები ერთი ძალიან დამაინტერესე შეყლეო. ჯერ ამ ხელა კაცია ეს ბურტყუნა შეპროჭო. შეგამოსცირებულო ქალო. რა ხდება ძმა, რა უნდოდა მაქლეს? არაფერი, ბოზზე მკითხა რა მაგარია. ჯერ კლასთან მითხრება გვაქვს დაყალებული. მაგიუნი მუნი. დაჯვით? არ ვიცი რა. ჰა? ვერაფერი ვერ გავიგე. უ შეხო რა ჯგოყად ყლები ხარ. <laughs> ჰა? ჩაიჯვი, შეპროჭო. ეს მამაშენი არაა, მანქანაში ჯიპი უნდა ჯიპი ყავს. ბიჭო, რას გაინტერესებს, ვინ ჩემი ყლე იყო? მე ვიყავი, დები იყო, პროჭი იყო, მწვადე, ღორი. ჰა. მანქანაზეა მიხრებული? გარო ბემაილ. ბარო ემაილ იმ ძკნა პროჭებმა ჩემ ძოხარა ხურა შე არას ყლევ ხო ჩემ ძოხარა ხურა ხარ იდიოტონ. კარგად ისმის სხვა თუ ჩავიჯვი. ფუ. მამაქანაში ჩავიყვან? არა შვილო ვერ შეგიყვან. დედის შენი სად ყანავად წასულები. რუსული ნომრები. მოუტყანა. კაი, ტაქსის. თქვენ ხართ რიგში 400 5000 700 პროჭთანავებს ყლაზე. ვაიმე, შვილო კარგად ხარ? არა ვარ კარგად, ჩანა მოგიტყნა დედის დროკი. მე ბოროტი ყლე ვარ ბიჭო, გვარაში არ შეგეშალოთ. თუ მან ამ ძირას ბოზი გაბოძებულა და დარბის, მერე დარბის გაბოძებული აქეთი იატრაკ ჩამოვახურვი. დიდუ! აბა ეს რა ჩემი ყლეა ბიჭო, არა, მომიყვე არ შეიძლება. ჰე? ტანგერის კაცი არაა, თუ რამე გადავამფრიო, მოусმინე. აა დედა აღმოტყნული ავტობუსს. ავტობუსი გაჩერდა გზაში. ვაიმე დედა, შენ რას ჩახდი ბიჭო წინა? გზაში ფულს იმიტომ არ ვიხდი, უკან არ ვეგდო. შეყლე. აიმე მოგიტყან. ბიჭო, ტრაკი დააყენე რა. შეყლეო. ყარალი სუნია მეთქვი. დაგაჯვირა არა, ფუფ. შენ ბიჭო, ხო არა გაქვს, ჰა? მოკლები ხარ. აუ, შეგეცი. აუ, რა ყელე ხარ, მაგრამ? აი, უალე. აი, ერთი ტელეფონში ჩავდრუნე და Google რა არის. ამას შე. ხო, ისე დედამიწა რომ აფეთქდეს, რა ტეტა მიწა აფეთქდეს, ბიჭო, შენ ხო არ გაქვს? კლეო. ბიჭო, კლიზმა, კლაზმი არა, ბოროტი, უბა ჯოჯოხეთში შეთხარეს. არც დემონია და არაფერი, ძმაო. დედა შევეცი, მუშაობა რო დავიწყე. ბიჭო, რატო ხარ ეგეთი დარწმუნებული, რომ დემონი არაა? დემონი არაა, ბიჭო! უბრალოდ ბროჭი იყო. ქალაქებში იყო ჩასული, არ გახსოვს მე და შენ არა მე და შენ არა, ჯოჯოხეთში რო ვიყავით ამ მოთხრილები. ტრაქში რო ქონდა ხელი ამოსხსებულები. დედა გვაქვს მოტყელილი ბიჭო, რას ვლაპარაკობ? დაიჯვი ბიჭო! ეგრე იყო ძმაო, მე რა არაფერს არ გატყუებ. მე რატო იტყუები? არაფერს არ ვიტყუები. იმის დედა შევეცი რომ დავიწყე ამის მუშაობა. ლეო. აი ესე ბიჭო, ასე უნდა ითამაშოს კლეობა. კაი ფული ჩვენზეა. ნიომ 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 ნიომ. ხო ბიჭო, და ეგრე მოხდა რა, ჩუსტულები ეცა თურმე. მაგარი იყო. აა რა გააკონესებ შეყლეკო? დაგაჯვავ! შემთხარა მუცელს შეყლე. მოგიტყანდე ტრაკი. ამას რა არის ბიჭო, ეს რა ჩემი ყლეა რა? დავიღალე! ამის დედა ვატირე! მართლა კისერი ამის დედა ვატირე! დავიღალე ბიჭო! გადადე გეხვეწები რა! მონკალით უკვე დამასიკვდილე გეხვეწები რა მონკალი ამის დედაც ვატირე ბროჯი ვიღვე. აბა რა ძმაო. თუ მე ტელევიზორში გადიოდა ეგეთი არხები რომ შუმანმაო. აი მე დედა ყლე გადამასხლიტა ბროჭზეო. ხო. მაგარი ოპონენტები. ო. ფუ. გამოვართი შეყლეო. ფუ. შემდეგ სერია მე გამოვა.